მმართველი პარტია, რომლის დამფუძნებელს მჭიდრო რუსული კავშირები, რუსული ვექტორი და ევტუშენკოვთან მეგობრული საუბრები აქვს, თავს ესხმის ფორმულას დამფუძნებელს, რომელიც ცნობილ ამერიკელ დიპლომატს შეხვდა. ქართული ოცნების ანტიდასავლური კამპანია არ წყდება. პუტინის გარემოცვასთან ახლო ურთიერთობები პრობლემა არ არის. დასავლელ პოლიტიკოსებთან საუბარი კომპრომატია. ესაა ოლიგარქ ივანიშვილის მთავარი ხაზი. ფორმულას დამფუძნებლის კურტ ვოლკერთან შეხვედრის ფოტო სახელისუფლებო სააგენტოს გაავრცელებს. Რასაც ქართული ოცნების ახალი კამპანია მოყვა, რაც სრულად ჯდება ივანიშვილის გუნდის ანტიამერიკულ პროპაგანდაში. კურტ ვოლკერი შეერთებული შტატების ყოფილი ელჩია ნატოში, მუშაობდა უკრაინაში სპეციალურ წარმომადგენლადაც. Ის გავლენიანი დიპლომატია თვალთვალის სხვა ქვეყანაში, ბრიტანეთში მიმდინარეობდა, რაც შესაძლოა სკანდალის საფუძველი გახდეს. Ოცნების ლიდერებთან ერთად დღესაც განსაკუთრებით გამოიჩინა თავი სახელისუფლებო პარტიის დაბალმა რგოლმა ირაკლის ზარქუას სახით. Ჩვენი კოლეგა გიორგი კიკაბიძე ივანიშვილის გუნდის ანტიდასავლური კამპანიის კიდევ ერთ კაფეო მაგალითის შესახებ მოგუყვება. Ირაკლი ზარქუას ლოგიკის ანალიზი ძალიან რთულია, ისევე როგორც ნინო წილოსანის, რომელმაც ევროპარლამენტის ბოლო კრიტიკული ანგარიში პირდაპირ დაუკავშირა კეზარაშვილსა და ვოლკერს შორის გამართულ შეხვედრას, რომელიც სავარაუდოდ ივლისის თვეში შედგა. ბოლო ორი დღეა ქართულ ოცნებას ანტიდასავლური ისტერია აქვს ატეხილი, თუმცა შეიძლება პირდაპირ უთხრათ ფორმულას აუდიტორიას, რომ ეს პროპაგანდა ივანიშვილის პარტია საპირისპიროდ შემოუტრიალდა, რადგან კიდევ ერთხელ ცხადი და ნათელი გახდა, რომ ოლიგარქის პარტია უსმეს და უთვალთვალებს ყველას, არამარტო ქვეყნის შიგნით, არამედ მის ფარგლებს გარეთაც. Შეთქმულების თეორიების დიდოსტატი ქართული ოცნება უკვე მეორე დღეა ანტიდასავლური რიტორიკის რეკორდს ამყარებს. Ამ მიმართულებით თავი ნინო წილოსანმა გამოიჩინა, რომელიც დავით კეზერაშვილისა და კურტ ვოლკერის შეხვედრას ევროპარლამენტის კრიტიკულ ანგარიშს უკავშირებს. Იმას, რასაც ოლიგარქის პარტიას ვერ დაუკარგავ, პოლიტიკური ფანტაზიებია. Მაგრამ როგორც ჩანს, სხვადასხვა კონტინენტზე მომუშავე პოლიტიკოსების გარჩევა ხელისუფლებისთვის იოლის საქმე ნამდვილად არ არის. ევროპარლამენტის რეზოლუციაზე ვოკერი, ანუ რა კავშირში ამერიკელი მაღალჩინოსანია ყოფილით. Ძალიან რთული იქნება ახლა ამ ფორმატში მიაღწიოთ მთლიანი კავშირების სქემა. Მადლობა. თანაგუნდელებისგან განსხვავებით, ირაკლის ზარქუამ იმდენი მოახერხა, რომ მისი ძველი განცხადებაც კი გადაფარა, როდესაც ამერიკაში ჩატარებულ არჩევნებს შემაშფოთებელი უწოდა და დაგმოკიდევაც. ქართული ოცნების ერთ-ერთი საპარლამენტო სპიკერი, რომელიც მსოფლიოში დემოკრატის ფლაგმას არჩევნების ჩატარებას უწუნებს და მოსყიდვა დაშინების ფაქტებზე მიუთითებს, ბოლო დღეებია მედიის ყურადღების ცენტრშია. ის თვითდაზიანების გზას დაადგა და კიდევ ერთხელ აღიარებს, რომ ლოგიკაში ძალიან მოიკოჭლებს. ეზერაშვილი, ისევ როგორც ის, ვისაც შეხვდა კურტ ვოლკერი, რომელიც იყო წინა ადმინისტრაციის მაღალჩინოსანი, რომელიც არის ქართველების სიძე და კავშირი კეზერაშვილსა და მის ოჯახს შორის. დაინახეთ, ხო? ამიტომ არის, რომ თქვენ კუდები აგეწვათ, რომ გაიშიფრეთ, რომ ეს ადამიანი ჩეულებს როგორც ზანაჩენ სხვა ფასიანი ლობისტები, თურმე სხვა ინტერესებს ემსახურება. ის, რაც კარგად გაშიფრული და დადგენილია ივანიშვილის კავშირებია პუტინის ახლო გარემოცვასთან. Горенько, привет, родной. Санкцирებულ რუს ოლიგარქ ვლადიმერ ევტუშენკოვთან პოლიტიკური ფლირტის გარდა არაფორმალური მართველი და მისი პარტია არერთ სკანდალშია მხირებული. მათ შორის საუბარია ქართული და რუსული სპეცსამსახურების სავარაუდო კოორდინაციაზე, რომელიც სანქცირების გვერდის ავლით საჰაერო სახმელეთო და საზღვაო ტრანსპორტის გამოყენებას უკავშირდება. ამას ემატება ღია თანამშრომლობა რუსეთში მოღვაწე დავით ხიდაშათან, რომლის ახლო გარემოცვა სანქცირებულია. ამოცემულობას ქართული ოცნება შეთქმულების თეორიას უწოდებს, თუმცა მეორეს მხრივ თავად მიმართავს ამ ხერხს ბინძური მეთოდებისა და უნიჭოდ გაშავების მცდელობის ელემენტებით. ამაზე მეტყოლებს ტელეკომპანია ფორმულას დამფუძნებლის დავით კეზერაშვილისა და ამერიკელი დიპლომატის კურტ ვოლკერის შეხვედრის კვალდაკვალ ხელისუფლების ახალი ანტიდასავლური ისტერია. კურტ ვოლკერი არის საქართველოს ერთ-ერთი აქტიური წლების განმავლობაში გამოცდილი მეგობარი, რომელიც ყოველთვის უჭერდა მხარს საქართველოს დასავლურ არჩევანს. მას წინააღმდეგ, მის წინააღმდეგ დაწყებული ეს კამპანია, რა თქმა უნდა, არის ანტიდასავლური თავისი არსით, ეს არის ჩვეულებრივი პროპაგანდისტური ხრიკი, ეს არის მცდელობა, რომ საკუთარი შეცდომები იყოს გადაფარებული რაღაცა გაუგებარი შეთქმულების თეორიებით. ქართული ოცნება ცდილობს თავისი ამომრჩევლის მომზადებას იმისთვის, რომ აი რაღაცა ხდებოდა, მზადდებოდა ვითომ სახელმწიფოს წინააღმდეგ და აი ამის გამო მე თუ რაღაც რეპრესიები იქნება, აი ამის გამართლება აი ამით შესაძლებელია. კურტ ვოლკერთან შეხვედრა არის ცუდი ამბავი და ევტუშენკოვთან შეხვედრა თუ ტელეფონზე ლაპარაკი თუ ბორენკა და რაგოი არის ჩვეულებრივი და მისაღები, ხო?
ფაქტია, რომ ხელისუფლებამ ფარული მიყურა დებისა და თვალთვალის არეალი გააფართოვა. Თუ კი აქამდე არაფორმალური მართვის მითითებით ქვეყნის შიგნით ყველას და ყველაფერს ტოტალურად უსმენდნენ, დღეს უკვე ქვეყნის ფარგლებს გარეთაც ოლიგარქს დაქვემდებარებული სპეცსამსახურები ფეხდაფეხ დაყვებიან კრიტიკული ტელეკომპანიის დამფუძნებელს და ფარულად უღებენ ამერიკელ პოლიტიკოსთან ერთად საქმიან შეხვედრაზე. Ავტორიტარული ქვეყნები იყენებენ ესეთი ფოტოს ეფექტის მქონე ხერხებს, ვითომ ვიღაცა შეხვდა, რაც თავისთავად აკომპრომიტირებულად უნდა იქნეს მიჩნეული საზოგადოებაში, სულთა ისეთი რუსული მეთოდი და რუსული ტაქტიკაა გამოყენებული. Სასულიერო პირების, დიპლომატებისა და ჟურნალისტების შემდეგ ქართულმა ოცნებამ ვითომ კომპრომატების მოპოვება ახლა უკვე მედია მფლობელის თვალთვალის შედეგად დაიწყო. Ფარულ მიყურადებას, როგორც ჩანს, ინტენსიური ხასიათი აქვს. Ამაზე მეტყველებს კიდევ ერთი ფოტო, რომელსაც სუსი პროპაგანდისტული სააგენტოს დახმარებით ავრცელებს. დღის ბოლოს დავით კეზერაშვილისა და ბიზნესმენ ვანო ნაკაიძის ფოტო გავრცელდა. ანტიდასალური რიტორიკისა და ოპოზიციის წინააღმდეგ ახალი კამპანიის აგორების ფონზე, როგორც ჩანს, ოლიგარქის პარტია წინასწარ განწყობას ქმნის. Მოახლოებული სასამართლო პროცესის ფონზე, რომელიც 6 დეკემბერს სააპელაციო სასამართლოში გაიმართება. ხელისუფლების უსაფრთხოების სამსახურები აკონტროლებენ ამ ქვეყანაში და ქვეყნის გარეთ ყველა ადამიანის გადაადგილებას და შეხვედრებს იმისთვის, რომ პროპაგანდისთვის გამოიყენოს, იმისთვის, რომ კიდევ ერთხელ აჩვენოს მთელს ქვეყანას, რომ ყველას უსმენენ და უთვალთვალებენ. ეს არის ამ ხელისუფლების სახე. Მაშინ, როდესაც კურტ ვოლკერის წინააღმდეგ მართულ გუნდს კამპანია ჰქონდა აგორებული, ამერიკელი პოლიტიკოსი მსოფლიოს სამყარო ტელეკომპანიებს ინტერვიუს აძლევდა პოლონეთში განვითარებულ მოვლენებზე. Ეს პირველი შემთხვევა არაა, როდესაც ხელისუფლება პარტნიორის დისკრედიტაციას ცდილობს. Რამდენიმე წლის წინ პოლონეთის პარლამენტის ვიცე-სპიკერმა ხელისუფლებას პასუხი მოსთხოვა რუსი პრანკერების მიერ გავრცელებულ ჩანაწერებზე, საიდანაც იკვეთება, რომ მალგოჟატა გოშევსკას და მიხალ სააკაშვილს ერთ-ერთ რესტორანში ფარულად უსმენდნენ. Ეს სკანდალური ამბავი მაშინ პოლონელმა პოლიტიკოსმა თითქმის ყველა შეხვედრის დროს დააყენა, თუმცა უშედეგოდ.